გები გვყავს ამ მანქანებზე. და მანქანა ჯერ არ გაფუჭებულა. ახლა უყურეთ. აი ეს ავტომობილი, მე ხო დავდივარ დღე და ღამე. მე არ ვიცი, მე ამ ავტომობილმა მაგრა მასიამოვნა. მოდი, მთავარი, ჯერ გადავიდეთ ახლა აი ეს ორი მანქანა დგას აქ. საუკეთესო, ძალიან ცოტაა რაოდენობა დარჩენილი, ძალიან ცოტა, ალბათ 5 თუ 6 თუ 7 მანქანა და არ ვყავს. ვყავს დიდი რაოდენობით, თუ ვინმე სჭირდება ბანკებს, თუ რა ქვია, კაზინოს თუ სასტუმროებს შავი ფერი მყავს ნებისმიერი რაოდენობათ. ახლა დათო, მოიწიე გიო. ეს არის ანი რომელ წლიანია? 26 წლიანი. 2026 წლის ავტომობილია ხონჩი EQM5 პლიუსი, რომელიც უკვე რესტაილინგის ფარებზე ამის ახალი მოდელია. კი, ამ ხონჩის ახალი მოდელია ეს ავტომობილი, რომელზეც უკვე სიჩქარის გადასართველი გვაქვს ხელზე. და იგივეა სიდიდე ყველაფერი, ხო? კი, იგივეა ზომა, საჭეზე გვაქვს ხელზე გადასართავი სიჩქარეების, იგივე ზომა, იგივე საბარგული. საბარგული ზომა. უბრალოდ არის ახალ ცხვირზე ავტომობილი უკვე. რესტაილინგის ცხვირზე. მოყვება თავის დამტენი. იტენება ავტომობილი 8 საათში და სულ რაღაც 500 კილომეტრის გავლა გჭირდებათ 10 ლარში. 10 ლარში გადიხართ 500 კილომეტრს. მერაბი, რას იტყვი? კარგი მანქანაა? აი ახლა თქვენ უკვე პროფესიონალები ხართ. აი მაგალითად შენ რო გინდოდეს ტაქსისტვის იმ მოდელს აირჩევ თუ ამას? ვიზუალურად. ვიზუალურად რესტაილინგი ზოგადად იმისთვის კეთდება, რომ ახალი მოდელია ეს. მოდელი ხო უფრო გაუმჯობესო და. ახლა თქვენ ახსენით ტაქსებისთვის რატომ არის აი ამ ავტომობილების მერე მეორე ადგილზე ეს ავტომობილები ახსენით როგორც ჰიბრიდი, ისე ელექტრო და მოდი ახსენით. დაეხმარეთ. ეს ავტომობილი იმიტომ ჩამოვიყვანეთ მათე მოტორში, რადგან უფრო ნაკლებ ფასში გავყიდოთ ეს ავტომობილები და შეიძინონ მომხმარებლებმა ნაკლებ ფასში. გვყავს როგორც ჰიბრიდი, ასევე ელექტრო. ელექტრო გადის 500 კილომეტრს, საკმაოდ კომფორტული და ძალიან კარგი ავტომობილია და ყავს ჰიბრიდი, რომელიც იტენება 50 კილომეტრს და ბენზინს წვავს 4 ლიტრას. ჯამში ბენზინიანად და ელექტროიანად გადის 1000 კილომეტრს. არის კომფორტული 360 კამერები. ეს ელექტროა, ხო? დიახ, ეს არის ავტომობილი ელექტრო, რომელიც გადის 500 კილომეტრს. 360 კამერები, სენსორები, დისტრონიკი, მოყვება თავის დამტენი, იტენება სახლის პირობებში 8 საათში, გიჯდებათ 10 ლარი დატენვა, რომ გაიაროთ 500 კილომეტრი. არის 2025 წლის ავტომობილი, სრულიად ახალი.